ექსპოზიცია საგამოფენო სამუზეუმო სივრცის მიღმა. ასე შეიძლება ვუწოდოთ საერთაშორისო არტ ფესტივალ Paint for Georgia-ს ფარგლებში 7 ტილოთის შექმნილ გამოფენას. გამოფენას დახატე საქართველოსთვის წელს მცხეთა მომასპინძლა. სვეტიცხოვლის მიმდებარე ტერიტორიაზე სხვადასხვა თემატიკაზე შექმნილი ორმეტრიანი მოხატრული პანოები ღია ცისქვეშ გამოიფინა. ძალიან გვიხარია, რომ მცხეთისთვის არის პირველი სამხატვრო და სახელოვნებო მოვლენა, საერთაშორისო ფესტივალი, რომლის მიზანიც არის საქართველოში მოიზიდოს ძალიან ცნობილი, მაქსიმალურად კარგი, უცხოელი მხატვრები. გამოფენამდე ორი კვირით ადრე საქართველოს ბელორუსიიდან, კანადიდან, რუსეთიდან და სირიიდან ექვსკაციანი მხატვართა ჯგუფი ეწვია. მათ ქართველი მხატვარი გიორგი ტაბლიაშვილი შეუერთა და მცხეთის ულამაზესი ხედების ფონზე თეთრ პანოებზე ორკვირიანი სამუშაო პროცესი დაიწყო. როგორც წესი, მხატვრები არიან უფრო სხვა სივრცეში ხატავენ, თქვათ, არიან ჩაკეტილები საკუთარ სახელოსნოებში და ეს შემოქმედებითი პროცესი ძალიან, ასე ვთქვათ, ცოტა იდუმალებითაც არის მოცული, თქვათ, დანარჩენი სხვა ადამიანებისათვის. ამ შემთხვევაში პირიქით, ჩვენ გვინდოდა, რომ პირიქით მეტი მიწაწვდომობა ყოფილიყო ჩვეულებრივ სხვა ადამიანებისათვის, რაც ძალიან წარმატებით გამოგვდის. In my painting I use technique in the background. ხეზე აკრილის საღებავებით შესრულებულ ნამუშევრებს საერთო ზომა და სამუშაო მასალა აქვთ, თუმცა თითოეულ მათგანს განსხვავებული შესრულების ტექნიკა და ინდივიდუალურობა გამოარჩევს. საქართველოს შესახებ გაგონილიც არ მქონდა. მოხარული ვარ, რომ ასეთი არაჩვეულებრივი ქვეყანა აღმოვაჩინე. მე მას მუსიკალური ნახატი მიუძღვენი, სადაც ჩემი საქართველოში მიღებული შთაბეჭდილებები გადმოვეცი. კანადელმა სინდი მერსკიმ სვეტიცხოვლის ეზოში ის ემოცია გაგვიზიარა, რაც ორი კვირის განმავლობაში ქართული ვოიაჟისას მისი ინსპირაციის წყარო გახდა. საქართველოში პირველად ვარ. აღფრთოვანებული ვარ ამ ქვეყნის ისტორიითა და კულტურით. მცხეთა ჩემი შთაგონების წყარო გახდა. შევეცადე ისეთი ტექნიკით დამეხატა, სადაც ბევრი შრე გამოჩნდებოდა, რადგან საქართველოს ისტორიასაც ბევრი შრე გააჩნია. ჩემი ნახატი აქაურ ფერებს იმეორებს. ღია ცისქვეშ გამოფენილი ნამუშევრები მცხეთაში ნებისმიერი გამვლელის ყურადღებას იპყრობდა. მეორე საერთაშორისო არტ ფესტივალი დახატე საქართველოსთვის დღეს 4 საათზე უკვე თბილისში გუდიაშვილის სკვერში გადმოინაცვლებს.